ერთმა ახალგაზრდამ თავის მენტორს კითხა, როგორ შეიძლება რომ ადამიანი ყოველთვის პოზიტიური იყოს. მენტორის პასუხი იყო ღრმა და პირდაპირი. ადამიანი არ არის ყოველთვის პოზიტიური, რადგან რეალურად არ არსებობს არც ერთი ადამიანი, რომელიც 100%-ით პოზიტიურია ყოველ წამს. ეს ადამიანის ბუნებას ეწინააღმდეგება, ემოციები მერყეობს, გონება 1000 ფერს გადის და ცხოვრება მუდამ ჰარმონიაში არ მიედინება. ამიტომ არ არის მთლად სწორი მიზანი იყო მუდამ პოზიტიური. მაგრამ არსებობს მიზანი, რომელიც რეალურია, სამართლიანია და ღრმად ტრანსფორმაციული. მიზანი იმისა, რომ ადამიანი იზრდებოდეს. ზრდა არ ნიშნავს იდეალურობას, ზრდა ნიშნავს ყოველდღიურ მცირე გადაწყვეტილებებს, განვითარებაზე, საკუთარ თავზე, მუშაობაზე, აზროვნების შიგნიდან გადაწყობაზე. როდესაც ადამიანი ყოველდღე ეძებს თავის ნამდვილ სახლს, იქ იბადება სიცხადე, იქ იბადება მოტივაცია და სწორედ იქ ნჩდება პოზიტიურობაც, არა იზოლებით, არამედ ბუნებრივად. სრულყოფილება არ არსებობს, ცვლილება არ ხდება ერთ ღამეში, ზრდასთან ახლავს დაცემა, უკან გადადგმული ნაბიჯები, შეცდომები, ზოგჯერ ერთი და იგივე წრეზე სიარული. მაგრამ თუ ადამიანი განაგრძობს ნაბიჯ სვლას საკუთარ თავთან, ნეგატიური მომენტები აღარ იქნებიან მბრძანებლები, ისინი გახდებიან სტუმრები და რაც უფრო დიდ დროს გაატარებს ადამიანი პოზიტივით სავსე შიგნით, მით უფრო მეტ პოზიტივს გამოიმუშავებს გარეთ. გარედან ყოველთვის ის ჩანს, რაც შიგნით არის, ამიტომ აუცილებელია, რომ ადამიანი ყოველდღე ავსებდეს თავს, ისეთი წიგნებით, რომლებიც შთააგონებს, აუდიოებით, რომლებიც რეალობას შეცვლის უკეთესობისკენ, მასწავლებლებით, რომლებიც გულით მოусმენენ და რომლებსაც თავადაც გულით მოусმენენ. ისევე როგორც სხეულს სჭირდება საკვები და წყალი, სულს სჭირდება სულიერი საზრდო და თვითშესწავლა. ეს არ არის ზედმეტი ფუფუნება, ეს არის საფუძველი. შიგნიდან მშიერი ადამიანი ვერ იასრებს თავის უნარს, შიგნიდან უყურადღებო ადამიანი ვერ შექმნის გარეთ ჰარმონიას. მშვიდობა და ძალა არ იწყება გარედან, ის იწყება შიგნიდან და თუ ადამიანი გადაწყვეტს, რომ ყოველდღე განავითაროს თავისი გონება, სული და გრძნობა, მაშინ ცხოვრება აღარ იქნება მხოლოდ არსებობა. ის იქნება სიღრმე, გამორჩეულობა და შინაგანი სიმშვიდე. შეავსე შენი თავი და სამყაროც შეგავსებს და აგავსებს შენ.